რას პასუხობს რუსთავის მერი სარჩელს და ბრალდებებს ოპოზიცია. ქართული ოცნების წევრი მერი ნინო ლაცაბიძე აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა და პარტია საქართველოსთვის მავნებლური უმოქმედობის რეჟიმში არიან და ამით ქალაქ ზიანს აყენებენ. ლაცაბიძის მტკიცებით ორი წელია საკრებულო საქმიანობას ოპოზიცია აფერხებს, რის გამოც იძულებულები გახდნენ სასამართლოსთვის მიემართათ. ოპოზიცია მერს საპასუხო ბრალდებებით ეხმიანება. მეც ნატა ჭელიშვილი მოგვიყვება. Საბა პირველ რიგში გეტყვი იმას, რომ რუსთავის საკრებულოს უმრავლესობა დაკომპლექტებულია ოპოზიციის წევრებით, კონკრეტულად კი პარტია საქართველოსთვის და ნაციონალური მოძრაობის წევრებით და როგორც გუშინ ბრიფინგზე ნინო ლაცაბიძე განაცხადა, სწორედ ისინი უშლიან რუსთავში მას პროექტების განხორციელებაში. ოპოზიცია ამბობს, რომ ოპოზიციას ჯერ არ მისვლია სასამართლოდან განჩინება, თუმცა ვარაუდობენ, რომ ლაცაბიძის სარჩელი სავარაუდოდ უკავშირდება რუსთავში ერთ-ერთ ადგილას სამშენებლო მრავალსართულიანი კორპუსების მშენებლობას და საუბარია კონკრეტულად 10, 12 და 16 სართულიანი კორპუსების მშენებლობაზე და როგორც ოპოზიციის საკრებულოს წევრები ამბობენ, მათ არ გასცეს ნებართვა, რომ აქ აშენებულიყო მრავალსართულიანი კორპუსები. ოპოზიციის თქმით, ეს ადგილი არის დაბალკოეფიციენტიანი და მათი თქმით ამ ადგილზე მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობა არის დაუშვებელი. ოპოზიცია ვარაუდობს იმას, რომ აქ იმ ადგილას ნინო ლაცაბიძესთან დაახლოებულ დეველოპერს სურს მრავალსართულიანი კორპუსების მშენებლობა. ესეთი დაჟინებით მოთხოვნები და კანონის დარღვევით საკრებულოს მხრიდან ესეთი გადაწყვეტილების მიღება, უკანონო გადაწყვეტილების მიღება, რომელიც ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესებს აზიანებს, გარკვეულწილად ტოვებს ჩემში რაღაც მოსაზრებას, შტაბეჭდილებას, რომ დაინტერესებული მხარეები არიან ჩართული და შესაძლოა ეს იყოს ქართული ოცნების მიმართ ლოიალურად დამოკიდებული დეველოპერები. აი ამ ადგილზე ჩვენს უკან ითხოვენ 10, 12 და 16 სართულიანი ბინის აშენებას. ეს არის დაბალ ინტენსივობის ზონა. საკრებულო არ მიცემს ამ საშუალებას, რომ დაბალ ინტენსივობის ზონაში იყოს ასეთი მაღალი კორპუსები აშენებული. მიმდინარე პროექტი არის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარის დავით მაღლაკელიძის. ამჟამად ის არის ქალაქის მერის წარმომადგენელი რუსთავის საკრებულოში, ოჯახის საკუთრება. ქალაქის მერს კი მოუწოდებთ, რომ მისი სამეგობროსი და მისი პარტიული მეგობრების ბიზნეს ინტერესების დაცვის ნაცვლად მიხედოს ქალაქს და მის პრობლემებს დაკავდეს მასზე ზრუნვით. რუსთავის მერიამ საკრებულოს წინააღმდეგ რუსთავის სასამართლოში სარჩელი 27 ოქტომბერს შეიტანა. როგორც უკვე გითხარით, ოპოზიციის წარმომადგენლებს სასამართლოდან განჩინება არ მოსულია და შესაბამისად უცნობია ისიც, როდის დაიწყება საქმეზე სასამართლო პროცესები.